მივიჩნიოთ, რომ საქართველოში 1 წლის ბავშვთა საშუალო წონა არის 9.5 კილოგრამი. საინტერესოა ძალიან, ხოლო სტანდარტული გადახრა მიახლოებით უდრის 1.1 კილოგრამს. კალკულატორის გამოყენების გარეშე, გავიმეოროთ, კალკულატორის გამოყენების გარეშე, გამოთვალეთ პროცენტულად რა ნაწილს წარმოადგენენ ბავშვები, რომელთა მონაცემები სხვებით არის მოცემული. ესე იგი, მოცემული არის 3 სიმრავლე, რომელიც არის 8.4 კილოგრამზე ნაკლები, ანუ ბავშვები, რომლებიც იწონიან 8.4 კილოგრამზე ნაკლებ წონას, რაც შეეხება მეორე, ეს არის 7.3 და 11.7 კილოგრამ შორის მოთავსებული ბავშვების წონები და 12.8 კილოგრამზე მეტი. ანუ, საუბარია რაზე? საქართველოს ბავშვებზე, იმიტომ რომ არსებობს სხვადასხვა ქვეყნის ბავშვებს შორის წონათა სხვაობა, ეს დამოკიდებულია წარმომავლობაზე, ეს დამოკიდებულია რასაზე, გენეტიკაზე და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ფაქტორია, მაგრამ ჩვენ გვაქვს სიმრავლე, ანუ საქართველოს ბავშვების სიმრავლე, რომელთა საშუალო წონაც ეს არის 9.5 კილოგრამი, ანუ დავწერო, მიუ არის 9.5 კილოგრამი. რაც შეეხება სტანდარტული გადახრა, ანუ ჩვენი სიგმა, ეს გახლავთ მიახლოებით, მოდი დავწერ ამასაც ბარემ, რომ ეს არის მიახლოებით 1.1 კილოგრამი, ხო? ამაზე საუბარი. ნუ კალკულატორის გამოყენების გარეშე უნდა გამოვთვალოთ, ესე იგი თითოეული ეს 8.4 კილოგრამზე ნაკლები ბავშვთა სიმრავლე რა პროცენტს იკავებს, ხო? 7.3 და 11.7 კილოგრამს შორის მოთავსებულ ბავშვთა წონას რამდენს იკავებს და ასე შემდეგ. როგორც არის მოცემული 3 ვარიანტი. ესე იგი, მოვდი მე გავიმეორებ და შეგახსენებთ იმ 3 სახასიათო რიცხვს, რომელზეც საუბარი მქონდა წინა ვიდეოში. ეს იყო 3 რიცხვი, იმედია გაგახსენდებათ, რომ ეს არის 68, შემდგომში მეორე რიცხვი არის 95 და მესამე არის 99.7. ნუ ამ ყველაფერს მე სახელი არ დავარქვი წინა ვიდეოში და მოდი ამაზე ვისაუბროთ, რომ ეს არის ემპირიული წესი. ამას დავწერ ბარემ, რომ ამ 3 რიცხვს ეწოდება ემპირიული წესი. ანუ მათ გამოყენებას ეწოდება ზოგადად ემპირიული წესით რაღაც გადაწყვეტა, რაღაც ამოცანების, ხო? იმიტომ რომ ეს არის ძალიან ხელშემწყობი. რეალურად ჩვენ ვიღებთ რაღაცა ჰორიზონტალურ ხაზს, სადაც გვაქვს მონაცემები ჩამოლაგებული და ამაზე ვაგებთ რაღაც სიმეტრიულ გრაფიკს. მოდი გავიხსენოთ ეს წინა ვიდეოებიდან. ეს გრაფიკი არის სიმეტრიული და მოკლედ საუბარი იყო იმაზე, რომ მე აქ თუ მექნებოდა მიუ, აქ თუ მექნებოდა 1 ერთეულით, ანუ მიუს დამატებული სიგმა, ჯობია ესე დავწერო, მიუს პლუს 1 სიგმა, ხო? შემდგომში აქ არის მიუს დამატებული კიდევ 1 სიგმა, ანუ საბოლოო ჯამში 2 სიგმა და ასე შემდეგ. აქ იქნებოდა მიუს დამატებული 3 სიგმა და ასე შემდეგ. აქ კიდე მინუს, ხო? მაგრამ საუბარია იმაზე, რომ აი ეს სიმრავლე, ანუ -1 ერთეულიდან 1 ერთეულამდე სიმრავლე იკავებდა 68%-ს, რაც შეეხება 95%-ს იკავებდა უკვე 2 მიუდან -2 მიუმდე, ანუ ამ ყველაფერს კიდე რომ მივუმატოთ ესეთი ერთეულები, ეს გვექნება უკვე შედარებით დიდი სიმრავლე, მოდი ესე მოვნიშნო ჯობია. და ამას დავაწერო, რომ ეს არის უკვე 95%, რაც შეეხება მესამე ერთეულების მიმატებას უკვე ეს ბევრად გაზრდის ამ ყველაფერს და ეს გვაძლევს უკვე საბოლოო ჯამში 99.7%-ს. ამას გულისხმობს ემპირიული წესით აი ამ სიმრავლეების პროცენტულად დაყოფა, ხო? სწორედ ეს გამოგვადგება ჩვენ, ნუ მართალია, ახლა ჩვენი მიუც იდეალურად 0 არ არის, როგორც ეს წინა ვიდეოში იყო და ჩვენი სიგმა ერთ-ერთეულს არ წარმოადგენს იდეალურად, მაგრამ შეგვიძლია იმავე პრინციპი ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენს ამოცანაში. ანუ, მოდი გადმოვიხაზავ თავიდან ამ ყველაფერს, ესე იგი, ცალკე ჩვენი შემთხვევაში ჩვენ რა გვაქვს? ესე იგი, ჩვენი სიგმა არის 1.1, როგორც გვახსოვს. ესე იგი, დავიწყოთ ესეც სიმეტრიულად. ამ გრაფიკის აგება იზრდება, შემდეგ მცირდება და ბორცვის ფორმის მქონე გრაფიკი. რაც შეეხება მის საშუალო არითმეტიკულს, ანუ ამ ბავშვების საშუალო წონა, მოდი გავიხსენოთ, ეს იყო 9.5 კილოგრამი. ამის შემდეგ ჩვენ თუ გვინდა რომ გადავიდეთ 1 სიგმათი მარჯვნივ, ამას უნდა დავუმატოთ 1.1, ხო? და აი ეს ერთეული ჩვენ რას მოხდებს? ანუ ახალი მიღებული აი ეს დანაყოფი იქნება უკვე რა 80 უბრალოდ 9.5 დამატებული 1.1, ანუ 10.6, შემდგომში მეორე ერთეული ეს იქნება 10.6 დაემატება კიდევ 1.1, ხო? შესაბამისად ეს იქნება 11.7 და ამასაც დაემატება კიდევ ერთი ერთეული, გვექნება 12.8 და ასე შემდეგ, ხო? შეგვიძლია გავაგრძელოთ კიდევ ეს ტოლზე მეოთხე ერთეული, არ მგონია დავჭირდეს, მაგრამ მაინც 13.9, მაგრამ ასევე აუცილებლად გვჭირდება მის მარცხნივ მდებარე ერთეულები, ხო? და მათი სიდიდეები, ანუ რო წამოვიდეთ ერთით
გვექნება 9.5-ს გამოკლებული 1.1, ანუ 8.4. შემდგომში 7.3, შემდგომში გვექნება 6.2 და ასე შემდეგ, ხო? ნუ ამაზეა საუბარი, ნუ ყველაფერი ჩამოვწერეთ უკვე, შეგვიძლია დავიწყოთ და დავუბრუნდეთ ჩვენ A, B და G ვარიანტებს, ესე იგი. ბავშვები, რომელთა წონაც არის 8.4 კილოგრამზე ნაკლები, ეს რა იქნება? ესე იგი, მოვნიშნოთ 8.4 კილოგრამი უნდა ვიპოვოთ, ხო? აი ეგრე გვაქვს. როგორც ხომ დაემთხვა, ანუ შეიძლებოდა ისეთი სიდიდე მოვეცათ აი სიტყვაზე, აი აქ. არა მეზამეთ შუაში, არამედ აი ცოტა შუას ცოტა მარჯვნივ, ხო? აი აქ რომ მოვეცათ სიტყვაზე 8.2 ან 8.3 უკვე ცოტა გაჭირდებოდა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ სახასიათო რიცხვი მოგწეს, საკმაოდ აი ზუსტად ზღვარზე მდებარე რიცხვი მოგწეს და შესაბამისად აი ამ 8.4 კილოგრამზე ნაკლებ წონიანი ბავშვთა სიმრავლე წარმოადგენს აი ამ სიმრავლეს, ხო, როგორც ხედავთ. ეს იგივე სიმრავლეა, რაც აი ეს 10.6-ზე მეტი, ხო, ზუსტად იგივე მოცულობას იკავებს. მაგრამ მოდი გავიხსენოთ, ესე იგი, ზოგადად აი ეს მოცულობა, რაც არ მაქვს დაშტრიხული და მოდი ამას არ დავშტრიხავ, იმიტომ რომ ძალიან არ გადაიტვირთოს. აი ეს ცარიელი მოცულობა, რაც არ მაქვს დაშტრიხული, წარმოადგენს რამდენ პროცენტს? ესე იგი, ეს არის 68%. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია 100%-ს გამოვაკლოთ ეს 68% და დაგვრჩება საბოლოო ჯამში 32%. აი ამ სიმრავლეთა ერთობლიობა, მოდი ესე დავაწერ, რომ ეს არის 32%, მაგრამ ცალ-ცალკე რომ გავუნაწილო ეს მე, საუბარი არის მხოლოდ 8.4 კილოგრამზე ნაკლებ წონიან ბავშვებთა სიმრავლეზე, ანუ აი ამ ნაწილზე, შესაბამისად ეს არის ერთი ფრთა, ასე ვთქვათ, მთლიანი გრაფიკის. ეს იქნება 32-ის ნახევარი, ანუ მხოლოდ ეს ნაწილი დაიკავებს 16%-ს. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ მივედით უკვე პასუხამდე, რომ 16%-ზეა საუბარი. 8.4 კილოგრამზე ნაკლებ ბავშვების სიმრავლე არის 16%. შეგვიძლია ვთქვათ ეს ალბათობის ენაზეც, ანუ ალბათობა იმისა, რომ აი საქართველოში სიტყვაზე დაიბადება ისეთი ბავშვი, რომელიც 1 წლის მერე სიტყვაზე იქნება 9.5 კილოგრამი წონის, ამის ალბათობა არის 16%. ანუ უბრალოდ აი სიტყვაზე 1 წლის ბავშვები რო არჩიო და აქედან ერთი ბავშვი რო აიყვანო ხელში, ხო? ეს ბავშვი რო იყოს სიტყვაზე 8.4 კილოგრამზე ნაკლები წონის, ამის ალბათობა არის 16%. ასე შეიძლება ითქვას. ნუ ამ შემთხვევაში საუბარია მხოლოდ პროცენტულ მაჩვენებლებზე და მოდი გავაგრძელოთ, ესე იგი 7.3-სა და 11.7-ს შორის მოთავსებული, მოდი ეს ზღვრებიც მოძებნოთ, ესე იგი გავიხსენოთ 7.3 და 11.7. 7.3-იც, როგორც ხედავთ, ძალიან სახასიათო რიცხვი არის, მოვნიშნა უბრალოდ. რაც შეეხება შემდეგი ზედა ზღვარი, ეს არის 11.7, ანუ აქედან აქამდეა საუბარი. ჩვენ უკვე მოდი გავიხსენოთ, რომ ესე იგი აი ეს ნაწილი, ანუ ორ ერთეულზეა ხო საუბარი, 1 სიგმა, 2 სიგმა და -1 სიგმით გადაადგილება და -2 სიგმით გადაადგილება გვაძლევს აი ამ ყველაფერს. ეს კი წარმოადგენს 95%-ს, როგორც უკვე წინა ვიდეოში ვთქვით და ამ ვიდეოში. შესაბამისად, აი ეს სიმრავლე შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ ყოველგვარი გამოანგარიშების გარეშე, რომ ეს არის 95%. ესე იგი მე ამას დავწერ, რომ ეს არის 95% იმის ალბათობა, რომ 7.3-სა და 11.7 კილოგრამს შორის იქნება ბავშვები, აი 1 წლის ბავშვები, ხო? რაც შეეხება მესამე ვარიანტს, ეს არის 12.8 კილოგრამზე მეტი და აქ ცოტა ანგარიში მოგვიწევს, იმიტომ რომ 12.8 ეს არის უკვე მესამე ერთეული და მესამე ერთეულზე მაღლა. ანუ აი ეს სიმრავლე დაიშტრიხება, მაგრამ მისი, ასე ვთქვათ, იდენტური ნაწილი აგერ გვაქვს, ესე იგი ეს არის 1, 2, 3 ერთეული, შესაბამისად -1, -2, -3, აი ეს სიმრავლეც იქნება მისი იდეალურად სიმეტრიული. მაგრამ ეს ანუ რას წარმოადგენს? მოდი გავიხსენოთ. ანუ საბოლოო ჯამში აი ყველაფერი ამის გარდა, ამ დაშტრიხულების გარდა, ანუ აი ეს -3 ერთეულიდან -3 ერთეულიდან 3 ერთეულამდე რა სივრცეც გვაქვს. ეს იკავებს 99.7%-ს, ხო? შესაბამისად ეს დანარჩენი უკვე იქნება რა? 100%-ს რო გამოვაკლოთ 99.7% და გვჭება 0.3%. ამაზე საუბარი, ანუ ეს დარჩენილი მწვანე დაშტრიხული ნაწილები, ეს იქნება 0.3%. ეს წარმოადგენს 0.3%-ს, ხო? რაც შეეხება თვითონ აი ამ 12.8 კილოგრამზე მეტ წონის მქონე ბავშვებს, საუბარია მის მხოლოდ ერთ ნაწილზე, ანუ ორივე ნაწილი არ გვინდა, იმიტომ რომ ეს ნაწილი არის
12.8 კილოგრამზე მეტი ბავშვებისთვის, ხოლო ეს ნაწილი არის პირიქით, ანუ 6.2 კილოგრამზე ნაკლები ბავშვებისთვის. ნაკლები წონის მქონე ბავშვებისთვის, უფრო სწორად, ესე რომ ვთქვათ. რაც შეეხება ეს ნაწილი 0.3%, ეს უნდა გაიყოს 2-ზე, იმიტომ რომ ნახევარი ეკუთვნის ამ აქეთა ფერდს, ხოლო მეორე ნახევარი ეკუთვნის აქეთა ფრთას, ხო? ანუ 0.3% გაიყოფა 2-ზე და გვექნება ჩვენ 0.15%. ამ ჩვენ შეგვიძლია მივუწეროთ ამ ყველაფერს, რომ საუბარი არის, მოდი პროცენტს უფრო თვალსაჩინოდ დავწერ, რომ საუბარი არის 0.15%-ზე.